ერთ პატარა ქვეყანაში უბედურ და უყუყმარ დროს სამი ხალი ცხოვრობდა. ამბავს თითქოს ერთისას გიამბობდა სამისა გამოვა. მეტიც იქნებოდა. იქნება სიც იყო ასეთი გმირი ხალი, მაგრამ ჩვენამდე ყველას ამბავი არ მოსულა. მე-18 საუკუნეში სამი გამორჩეულად მამაცი-ქალი თამარი, თინა და ანა ცხოვრობდა. თამარს ვაშროვნელს უწოდებდნენ, თინას წავისელს და ანას ბაჭს. ანა გამორჩეული გახდა განსაკუთრებული ფიზიკური ძალით. თამარი და თინაც მეომრები იყვნენ, მაგრამ თავიდან ყმებად დაბადებულან. თავადებს გადამთელებზე გაუყიდიათ. ერთად გაუყიდიათ? არა, სხვადასხვა დროს თავის ბატონსა. ხოდა გაუყენეს თინა და მისი სოფლის გოგო ბიჭი სპარსეთის გზას, მაგრამ თინას თავისი ამხანაგები დაურიგებია, წააძრეს თურმე სპარსელებს ხანჯლები, დახოცეს და მათივე ცხენებით გაიქცნენ. ერთხელ ხმა დაირხა თურმე წავყის მტერი ერჩმებაო. თინას სოფლის მცხოვრებნი ერთ კოშკში შეუხიზნავ. საცეცხლურებში კი ფუტკრისკები გამოუტია. თავადჯარის მოსაყვანად გაქცეულა. ასულან პერიკიბეზე და გაუხსნიათ ქალებს სკები. ფუტკრებს ისე დაუკვენიათ მომხდურნი, თავგზავნეული ვიზად გარბოდა ვერ გაიგებდით. თამარს რა ბედი ეწია? თამარსაც ასე დაუხსნია თავის ტყვეობიდან და მერე თავის სოფელ ბრესლოვანში თავისუფალ ქალად დაბრუნებულა. უბრალო ქალი არ იყო თამრო, მიდგა მოდგა თურმე და თავისნაირი მამაცები უპოვია. რაზმი შეუდგენია, სადაც ბევრი ქალის ყავდა. ერთხელ სოფელს მტერი დასცემია და ბევრი გლეხი ტყვედ წაუყვანიათ. თამარ ვაშლოვანელი გამოუდგა მტერს და ამ ბრძოლაში სასახელო სარდლობა გაუწერია. ასეთი ქალის ბრძოლა ჩერთვა თურმე ბევრს სურდა, მაგრამ ყოველთვის უარს ამბობდა. მე რომ გავთხოვდე, მაშინ სიმხლე და ვაჟკაცობა დამეკარგება ქმრისთვის მორჩილების წყალობით. თუ სხვაგანაც მოიპოვება ჩემისთანა ფალავანი ქალი, ვურჩევ ქმარი არ შეირთოს. თინასაც არ უნდოდა თავიდან გათხოვება, მაგრამ ერთხელ ბრძოლაში ერთი ვაჟკაცის მხარდახან ისე გამოუჩენია თავი, რომ მეფეს უბრძანებია უნდა შეუგდეთო. ანა კი როცა ვინმე ფალავანმა აგირტერტერაშვილმა ბოლნის საჭიდაოდ გამოიძახა, უკვე ქვრივი იყო, რადგან თან მამამთილი და მაძლი იახლა, თუმცა მხლებლები თავად გაუხდა საპატრონო. ეგეთი რა მოხდა? ბონისის გზაზე ვინმე ყაჩაღი ბაირამი დახვედრიათ. ანას მამამთილი მოუკლას, მაზლი დაუჭრია. თურმე მერე სარუგმარია, ანა ქალისთვის ხელი მოუხვევია და საკუთნელად გაწეულა. რა პასუხი გასცა მერე ანა ბაჭი? თავი გააგდებინა მისვე ხმლით. მერე მისი ლურჯაც მოახდა, მისვე ახკას მოლოვი და ბონის გააჭენა, სადაც საქვეყნო დაამარცხა აგირტერტერაშვილმა. ამ გაუტანელ ხალხში ასეთი გმირები საიდან მოდიან? სადაც სამართალია და ხალხში პატიოსნება ბატონობს, იქ გმირი არ გაჩნდება. ადამიანი გმირობას მაშინ იწყებს, როცა ადამიანურ ცხოვრებას არ აცლიან.